vidite, Borđo. Kamera, Miru Elija. Tu pa duce mu neće bo. Topse, regionalu, Building the compressor stations, we're starting the ground. We're going to get it done. Thank you. In 2000, as you off the terminal, that Bay in 2009. There is a modern, state-of-the-art vendor able to work with the boss and for us as a support. Ida, unii șnorom, aseti, sadați cu infrastructura, acam de alcopila. Am terminat și drăidan, gasa de nimilebis, ne terminali. Gafti შეძლებს რომ კავკასიის რეგიონში შარდენიზი ორის პარკლებში რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩვენთვის საქართველოსთვის ვინაიდან ამას აქვს ძალიან დიდი დატვირთვა რეგიონისთვის და საქართველოს როგორც საიმედო ტრანზიტული ქვეყანა ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამ პროექტში ამ პროექტის განხორციელებაში და სწორედ ამ კუთხი ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება დღევანდელი დღეს და ახალი ტერმინალის გახსნას მიმდა გითხრათ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ შეიქმნა ახალი სამუშაო ადგილები 100 ახალი სამუშაო ადგილები და დასახლდა ადგილობრივი მოსახლეობა ეს არის გრანდიოზული პროექტი რომელიც დაიწყო სექტემბერში მე თვითონ გახდით აზერბაიჯანშიც საფუძველი ჩაუყარეთ ამ პროექტის მშენებლობას ეს არის 45 მილიარდიანი პროექტი რომელიც აღმოსავლეთ ევროპის ენერგეტიკულ რუკას ძალიან მალე შეცვლის ასე რომ საქართველოს მონაწილეობა, როგორც ტრანზიტული ქვეყნის მონაწილეობა ამ პროექტში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მოვინახულეთ პოჩი ელევატორი, რომელიც საკმაოდ მაღალ ტექნოლოგიური აპარატურის არის აღჭურვილი და მათაც ასევე ისარგებლეს სოფლის მეურნეობის პროგრამი და ახლა გახლავართ თევზის გადამამუშავებელ საწარმოში, რომელიც არის 100%-იანი კერძო ინვესტიცია, თურცა ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვეცდებით დავაინტერესოთ გაფართოვებაში, მაღალ ტექნოლოგიურ განვითარებაში და ჩვენ მზად ვართ რომ ვითანამშრომლოთ. ძალიან მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანია დღეს პრემიერ-მინისტრმა ორი ახალი საწარმოს გახსნაში მიიღო მონაწილეობა ეს არის რეგიონისთვის ქვეყნისთვის და დასაკურველია პორტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რა როდესაც სახელმწიფოს მხარდაჭერით მისი ფინანსური მონაწილეობით და იმ თავისუფალი ბიზნეს გარემოს შექმნით შესაძლებელი ხდება კიდევ ახალი საწარმოების გახსნა რაც მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის რომ ისინი დასაქმდნენ და ქვეყნის ბიუჯეტში ეს იქნება ძალიან პოზიტიური სვლა ასე რომ ძალიან კარგია თავისთავად ის რომ საწარმოების გახსნა ხდება და პრემიერი სწორედ მონაწილეა ამ პროცესში როდესაც სახელმწიფო ქმნის აი ამ გარემოს რომელიც შესაძლებლობას ქმნის ბიზნეს დაეხმაროს და ადამიანები დასაქმდნენ